ახალი გაბერჯონების ლიდერმა ფიქრია ჩიხრაძემ და რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატმა ნარგიზი დაბადაძემ რუსთავის მოსახლეობასთან შეხვედრა გამართეს. შეხვედრის ძირითადი თემა ქალაქში სანიაღვრე სისტემის გაუმართლობა იყო. ჩიხრაძემ მოსახლეობასთან პარტიის სამომავლო გეგმებზე ისაუბრა და მოსახლეობას მადლობა გადაუხადა თანადგომისთვის. კარგია რომ რუსთავში რაღაცები ცენტრში მოწესრიგდა, ფასადები გალამაზდა, მაგრამ მხოლოდ ფასადები არ არის საქმე. ფასადებს მიღმა ცხოვრობს ხალხი და ამ ხალხს ჭირდება ძალიან სერიოზულად პრობლემების მოგვარება. როდესაც კოლკის პირული წვიმებია, ძლიერი წვიმებია, მთელი წამოსული ალგუჯის მთიდან და ისედაც ყველა მთელი წყლის ნაკადი იყრის აი აქ თავს. პირველ რიგში უმუშევრობა, ანუ პროდუქტზე მომატებული ფასები. ხელფასები არა ხალხს, ნაკლები ხელფასები პროდუქტზე ემატება ფასები.